ერთი წამით ეს ხელისუფლება არის დამთავრებული. კი ბატონო, ეს ხელისუფლება უკვე ეხა იცით რა, ეს არ არის რაღაცა გოდიში ემოციებზე ნათქვამ. ეს ხელისუფლება მაშინ დაამთავრა, როდესაც ჩვენ წარმოგვიდგინა სია ილია ჭავჭავაძის მუზეუმში, აი ეს იყო ჩემთვის შეურაცხყოფელი, როდესაც ილი საგურამოში ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში წარმოადგინეს სია და რომლებიც იმ სიაში იყვნენ ადამიანები, რომლებიც გამოხატავენ უცხო ქვეყნის სპეცსამსახურის იმას მითითებებს. ილია ჭავჭავაძემ თქვა, ჩვენი თავი ჩვენვე გვეყუდნოდესო. და დღეს ყავს ჩვენ ხელისუფალი, რომელიც ტუალეტში არ გადის, ამერიკის ელჩრომ არ კითხოს ნებართვა. თქვენ ეხა როგორ გონიათ ღარიბაშვილი მართლა თავისით გადადგა? ან თქვენ როგორ გონიათ რიგი მინისტრები, რომლებიც გაუშვეს იქიდან, თავისინებით წავიდნენ, იგივე თავდაცვის მინისტრი ხიდაშელი, ვისი ინიციატივით იქნა დანიშნული? კიდე ერთხელ ვიმეორებ, აი მოდი ეს სასწორზე დავდოთ, ქართული ოცნება ნაციონალები, რა განსხვავება ამათ შორის? და იგივე ნაციონალები ყავთ ამათ, იგივე პოლიტიკას აგზელებენ ამ უაზრონ ევროკავშირი ნატოთი, რომელიც არის უტოპია, რუსეთს არ ელაპარაკებიან, ეს ერთად აკეთებენ, რუსეთს არ ელაპარაკებიან, ტერიტორიულ მთლიანობაზე არ საუბრობენ. ერთი რამე უნდა ითქვას რა, რომ აფხაზეთის და სამაჩაბლოს დაბრუნება უნდა იყოს ნებისმიერი ხელისუფლებისთვის პრიორიტეტი და არა უაზრო ისეთი უტოპიური იდეები, რომლის ხორცშესხმა და განხორციელება არის გაუგებარი. მაგალითად ვიზა ლიბერალიზაცია, რომელიც ესეთი იდეა, რომ ჩვენ რუსეთს არ დაველაპარაკებით. რუსეთთან დალაპარაკება ძალიან ძნელი არის და ვიღაცა რომ რუსეთს ბილძალად მოიხსენიებს, ეს არის შისულელი. რუსეთი არ არის ბილძალი, რუსეთი არის უხეში ძალა. და მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, არც საქართველოს ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივნებისთვისაც იყო ადვილი რუსეთთან საუბარი. გახსოვთ თქვენ ალბათ, ჩემი მოგვარე, რა ვიცი, ყველაზე დიდი ქართველი, მე თუ მკითხავდა ასეთი ხელისუფლება საქართველოს არ ყორია, ვასილ მჟავანაძის დროს ხრუშოვს უნდა და გადაესახლებინა ქართველები. და ამ ადამიანებმა, ხრუშოვმა, ინაურმა დაიწყეს მოლაპარაკება კრემში, ბრეჟნევთან ერთად და რომ არა მათი აი ესეთი აქტიური მუშაობა, ჩვენ დღეს აქ არ ვიქნებოდით. ვიქნებოდით ციმბირში, იმიტომ რომ გადასახლების გეგმა მზად იყო უკვე. უთხრეს მჟავანაძე, შენ რა გენაღლებაო კაცო, ციმბირში იქნებიო პირველი მდივანიო ქართველების. და ყოველთვის საქართველოში რაღაცა კარგი იდეის განხორციელება რომ უნდათ, ჩვენ ყავდა ჩვენი ლობი. ეხლა ლობს რა ლობი რა დაარქვეს, ადრე ქთამი რო ჩაქონდა მოსკოვში და იმ ქთამით აკეთებდი ქართულ საქმეს, ეხლა ამას დაარქვეს ლობი. ანუ ვინც ყავს მაგალითად ხო იმ ამერიკის დეპარტამენტში, კონგრესში რო ყავს ადამიანი საქართველოს ლაპარაკობს, ყველა კი არ ლაპარაკობს ის საქართველოს. ფუსუხტი. თქვენ საცოდავებო თქვენა კრემში არ უნდა ყავდე თქვენი ლობი. დღეს იგივე აზერბაიჯანს, იგივე სომხეთს, იგივე თურქეთს ყავს თავისი ლობი და ეხლა თქვენ გონია ძალიან ეხლა მზედამთვარე ამოდის ვიღაცას იმ ქვეყნებზე, იმიტომ რომ ფუსიხტია. თქვენ რო არ ჩიხში ხართ, რო არ უნდა რუსეთს იმაზე წამოსვლა, თქვათ რაზე ჩვენ გვინდა, ხო უნდა იმუშაოთ ამ საკითხზე. მაგრამ ამ ხალხს რა უნდა ეცი, რომ ჯერ აღიარო, ესე იგი ესაო ჩვენი ტერიტორიით არა, მე დავილაპარაკებ. აი რა განსხვავებაა თქვენსა და ნაციონალებს შორის აქედან გამომდინარე? ეს იყო კაგებეშნიკის სააკაშვილის ერთ-ერთი დავალება, რომელსაც მე მინდა მინისტრთა კაბინეტზე ვისაუბრო. ეს მე როგორც ვარ, მათ შორეულ პერსპექტივაზე. ეს როგორც ვარ, ხოთე საქართველოსი არის დანიშნული, როგორც მაგინებლები დანიშნულები არის ასევე ოპოზიცია. დღეს ვითომ რაღაცა ხელისუფლების ოპოზიცია და სინამდვილეში ერთად რაღაცა ძალიან სიამტკბილობენ იგივე ნაციონალები და კოცები და ვიღაცა მაგინებლები გამოდიან, რომლებიც თვითონ მაგინებლები არიან. მე არაერთხელ მინდოდა კრიტიკული განცხადება ხელისუფლებასთან დაკავშირებით, დაუკავშირდი რამდენიმე ტელევიზიის იმეს, ეხა პროდიუსერს, ეხა რუსთავიორის გარდა, რუსთავიორი შედა ჩაკეტილია ჩვენთვის, არასდროს არ მომცეს საშუალება ჩემი პოზიციის დაფიქსირებისა. ხოთაშორის მე მაქვს ხოლმე ბრიფინგი, სადაც საქართველოს ხელისუფლების თავრობის წევრებზე მექნება საუბარი და მათ დანაშაულებრივ გუგრილობაზე, დაუდევრობაზე. უბრალოდ ეხა არ მინდა ექსკლუზივი დავკარგო აქვს და ამიტომ დავკარგო იმ პრესკონფერენციას უბრალოდ თავის პეცი და მე ერთ რამეს ვიტყვი, რომ საქართველოს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. დღეს ეს ხელისუფლება, მიუხედავად იმისა, რომ ერთი თვეც არ არის გასული, თავისი დობის დობა კი არა, ეს არის უკვე გაკოტრებული ხელისუფლება. ეხა ვიღაცამ შეიძლება დაიწყოს ლაპარაკას ერთ არა ხარ თქვენ ერთი წელი ხელისუფლებაში. თქვენ ხართ 4 წელი და რამდენიმე ხანი კიდე. ვიღაცა რო გეუბნება, რომ კარგით აცალეთ, რა ვაცადოთ, 4 წელზე მეტია ხართ უკვე. დამთავრებულია თქვენი ამბავი, იმიტომ რომ 4 წელია.